საფრანგეთი და ალჟირი დიპლომატიური დათბობის შესაძლებლობას ცდიან. მას შემდეგ, რაც ურთიერთობებში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე განხეთქილება მოხდა. მას შემდეგ, რაც პარიზმა ოფიციალურად დაუჭირა მხარი მაროკოს სუვერენიტეტს, სადავო დასავლეთ საჰარის რეგიონზე 2024 წელს. საფრანგეთის იუსტიციის მინისტრი ჟერარ დარმანინი ახლა ალჟირში ემყოფება, სადაც განიხილება უსაფრთხოების коорდინაცია, მიგრაცია და დაკავებული ფრანგი ჟურნალისტის კრისტოფ გლეზის ბედი. მაგრამ მთავარი კითხვა ისაა, ეს რეალური განახლებაა თუ მხოლოდ დროებითი პაუზა დაძაბულობაში, რომელსაც დასავლეთ საჰარა, კოლონიური მეხსიერება და შიდა პოლიტიკა ორივე მხარეს ხმელთაშუა ზღვისპირეთში აღვივებს. ჩვენთან ერთად დეტალებზე სასაუბროთ პარიზიდან გვერდდება გეოპოლიტიკური ანალიტიკოსი ჟერარ ბესპიანი. ჟერარ, როდესაც საფრანგეთი და ალჟირი ახალ თავზე საუბრობენ, ეს ნამდვილად ორმხრივ ურთიერთობებს ეხება. თუ პარიზი ცდილობს გავლენა დაიბრუნოს ჩრდილოეთ აფრიკის ამ ნაწილში. კი, ვფიქრობ, თუ გადავხედავთ სიტუაციას, როგორიც იყო 2020-სა და 2025 წლებში, მდგომარეობა ნამდვილად მძიმე იყო. და ეხლა 2026 წელს თქვენ ნახეთ საფრანგეთის მთავრობის 3 სხვადასხვა მინისტრი, რომლებიც ალჟირში ჩავიდნენ, ეს ძალიან ახალი ნაბიჯია. და ეს მოდის სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა მხრიდან. პირველ რიგში შიდა კუთხით ვფიქრობ. ალჟირი უნდა დაბრუნდეს, რადგან მათი ეკონომიკური მდგომარეობა და პერსპექტივა არც ისე კარგია. მეორეც, საფრანგეთი ძალიან აქტიურად ებრძვის ყველა ნარკოტრეფიკერს, ვინც ალჟირში დაიბადა ან ალჟირში იყო დაბადებული. და ეხლა ისინი ალჟირში საკუთარ ქვეყანაში ტოლვილებად არიან. ამიტომ ამ ორ დედაქალაქს მოლაპარაკებები სჭირდება და მესამე პარამეტრი არის რუსეთის გავლენის გავლენა. რუსეთის გავლენა ალჟირში ძალიან ძლიერია, მაგრამ ახლა რუსეთში მდგომარეობა ძალიან ცუდია. ამიტომ ალჟირი ცდილობს იპოვოს სხვა გზა, რომ კონდეს საერთაშორისო როლი ხმელთაშუა ზღვის რეგიონში. რამდენად არის ეს შესაძლო დათბობა დაკავშირებული დასავლეთ საჰარასთან? შეუძლია პარიზს ალჟირთან ურთიერთობების აღდგენა ისე, რომ არ გადახედოს თავის პოზიციას მაროკოს სუვერენიტეტთან დაკავშირებით ამ რეგიონზე? არა, მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ რამე შევცვლით მაროკოსთან ამ ურთიერთობაში, რადგან ეხლა ეს უკვე ოფიციალური პოზიცია საფრანგეთის მთავრობის მხრიდან, ჩვენ უკან არ დავიხევთ. და ეს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო საზოგადოებისთვის მოცემულობაა, ლობაა. ასე შუმ ავიერა მაროკოს სუვერენიტეტი დასავლეთ საჰარაზე. ამიტომ ვფიქრობ, იგივე სიტუაცია იქნება საფრანგეთთანაც. ჩვენ ამას შევინარჩუნებთ. ალჟირი ცდილობს იყოს რეგიონში გავლენიან ხმად ღაზის, პალესტინელებისა და ეგრეთ წოდებული ანტიკოლონიური საქმეების საკითხებზე. ეხლა, როდესაც იზრდება დაძაბულობა საფრანგეთის პრეზიდენტ მაკრონს, აშშ-ის პრეზიდენტ ტრამპს და ისრაელის პრემიერ-მინისტრს შორის ისრაელის პოლიტიკებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ღაზასა და ირანთან მიმართებაში, ნიშნავს თუ არა ეს, რომ ალჟირი უფრო მეტად უახლოვდება საფრანგეთს, ვიდრე წარსულში? არა, მე არ ვფიქრობ, რომ რაიმე დაახლოებაა. უბრალოდ ეს არის შესაძლებლობის საკითხი, რომელიც გამოწვეულია ღაზას სიტუაციით. ეს მართლაც კონკრეტული სიტუაცია და ალჟირელები ყოველთვის ძალიან უჭერდნენ მხარს ორ სახელმწიფოზე დაფუძნებულ გადაწყვეტას ახლო აღმოსავლეთის რეგიონში და ეხლა საფრანგეთი აღიარებს ღაზას ტერიტორიას როგორც პოტენციურ სახელმწიფოს. ასე რომ ამ ორ ქვეყანას შორის პარალელი არსებობს, მაგრამ არა პოლიტიკური დაახლოება. რას ელოდებით ყველაზე მეტად, როგორც ნიშანს იმისა, თუ რა შეიძლება მოჰყვეს საფრანგეთის იუსტიციის მინისტრის ვიზიტს? ვფიქრობ, სწორედ ეს არის. ჩვენ არ შეგვიძლია მხისიერი შედეგის მოლოდინი. მაგრამ ვფიქრობ, რომ ფრანგი ჟურნალისტის გათავისუფლება ნამდვილად იქნება საკითხი, რომელიც დღეს ალჟირში აქტიურად განიხილება. და ვიმედოვნებთ, რომ ერთ კვირაში, ერთ თვეში ან ერთ კვარტალში მომავალში ჩვენ ვიხილავთ იმ ფრანგი მოქალაქისა და ფრანგი ჟურნალისტის გათავისუფლებას. ჟერარ ბესპიე, ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს i24 News English-ზე ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა, რომ ეს გაგვიზიარეთ. მადლობა.